გამარჯობა. ეთერშია დღის ამბები 4-ზე, მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაპაიძე. თავხე შოუს ვინც აწყობს, ხედავთ, ეს შენი ჩვეული სტილია, ნუ დემაგოგობ, ნუ გადაგყავს პოლიტიკურ ჭრილში. ნუ იმუქრები, თუ ქალი ხარ, თავხედიც ხარ და მეტიც, უთხრა საპასუხოდ სოფოკილაძემ ელენე ხოშტარიას. ინციდენტი მათ შორის დღეს ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ხდომაზე მოხდა. თავხედი უწოდა ხოშტარიამ სოფოკილაძეს. წესიერად ილაპარაკე, ძალიან ბევრს გითმენს ყველა ადამიანი არ იცი, ადამიანის უფლებები არ იცი, ზრდილობა არ იცი. ზრდილობა მაინც ისწავლე, მიმართა ელენე ხოშტარიამ სოფოკილაძეს. ევროპული საქართველოს წევრის შეფასებით, ჯანდაცვის სამინისტრო ადამიანის უფლებათა კომიტეტთან ერთად ცდილობს სოციალურ მუშაკებთან დაკავშირებით კონკრეტულ გადაწყვეტილებას თავი აარიდოს. სოციალური მუშაკებიც ესწრებოდნენ დღეს ხმაურიან სხდომას ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტში. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ აეხლა ამ სხდომის ყველაზე ხმაურიანი ფრაგმენტები. აღავათებს არ გულისხმობ ამ ადამიანებს. ყველამ უნდა ვაღიაროთ, რომ ამ საკითხზე გაფიცვას არ გულისხმობ ამ შემთხვევაში, ამ უმწვავე საკითხზე სახელმწიფოს რეაგირება, სახელმწიფოს აღქმა ამ საკითხის არის დაგვიანებული. ბატონი სერგეენკო, დავიბარეთ პარლამენტში, მოვიდა აქ და თქვა, რომ კი იცით რა, ეხლა გავიაზრე ეს პრობლემებიო. კი ბატონო, გულწრფელია ვაფასებ იმას, რომ იმას მაინც ამბობს, რომ ეხლა გაიაზრა, მაგრამ ისევ ვის ვაკისებთ ამ პასუხისგებლობას? ამათ ეხლა რომ გაიაზრე. ან თუ ამბობთ, რომ გავიაზრეთ, რაც ვაკეთებთ ამისთვის? მორჩა ის კომიტეტი, დავიშალეთ და აბსოლუტურად არაფერი არ შეცვლილა და არ მოხდა არა. შეფერხება როგორ არ არის, შეფერხება და კი არა და დიდი ჩავარდნა გვაქვს და პლუს, როდესაც სხვა პროფესიის ადამიანებს ვასაქმებთ, დიახა, ძალიან დიდი შეფერხება არის. კიდე უფრო დიდი პრობლემა და მე უფლებო მოსილების შეჩერება. კარგით ეხლა რა, მართლა შანტაჟის განცდა იყო. მართლა შანტაჟის განცდა იყო, ადამიანები მეხუთე დღეა დგანან კანცელარიასთან და პრობლემაზე ლაპარაკობენ და აქედან ჩვენ პასუხი გვაქვს ჯანდაცვის სამინისტრო და უფლებო მოსილებას შეგიჩერებთო. მე ამ კომიტეტის საყვედურს, ამ კომიტეტის, მოდი რა, ყველა გამოსვლა დაიწყეთ ახლა ხალბატონი სოფოს ქებიჩ და მერე გავაგზავნოთ საუბარი. ეხა თქვენზე ხო არ არის ლაპარაკი? ეხა თქვენზე ხო არ არის ლაპარაკი, კაცო? როდესაც თქვენი პოლიტიკური ძალა არავითარ შაღავათებს არ გულისხმობ ამ ადამიანებისთვის და ჩვენმა ხელისუფლებმა შოუს ვინც აწყობს ხედავთ რა. აი ეს შენი ჩვეული სტილი რა. ბექამ რა დააყენა, მე და ბექამ მოურიგდებით რა. შენი თემა არ არის ეგ. ხოდა არ მიმართავთ კი არა, მარტო ჯანდაცვის სამინისტრო ვერ გადაწყვეტავს, ყველა მერთად უნდა ვიმუშაოთ ამაზე თქო რა და ნუ დემაგოგობ თქო რა. გას ამბობ კაცო? ეხა ნაციონალური მოძრაობა გვეუნება ჩვენ რა, ესენი გვითმენენ ჩვენ? ნუ გადაგყავს პოლიტიკურ ჭრილში რა, სირცხვილია ელენე. ელენე, ნუ დემაგოგობ. რატი გააგზელე? აჩე, ნუ იმუქრები ერთი თუ ქალი ხარ. ნუ იმუქრები. ნაციონალური მოძრაობისგან ადამიანის უფლებას ვერ მივიღებ რა. თავხედიც ახარ და მეტიც ხარ კიდე. ელენე ხოშტარი არის ახლა ჩვენი სტუმარი, მე მას მივესალმები. რატომ გახდა საჭირო ასეთი სიტყვებით მიგემართათ ერთმანეთისთვის? შესაძლოა სრულად არსი ამ სხდომის ვერ გაიგო ამ ფრაგმენტით მაყურებელმა. დღეს როგორც ცნობილია, სოციალური მუშაკების პრობლემებზე მსჯელობდით ადამიანის უფლებათა კომიტეტის სხდომაზე. აი რატომ გახდა აუცილებელი რომ სოფოკილაძისთვის გეთქვათ რომ ის თავხედობს? აბიახ, ეს ეპიზოდი მართლაც არის ყველაზე მთავარი და არც სოფოკილაძე არის საერთოდ ამ თემაში ყველაზე მნიშვნელოვანი, ამ სოციალურ მუშაკების თემაში აქ მთლიანად სახელმწიფოს პასუხისგებლობა არის, მაგრამ ესე დაპირისპირებამდე მივიდა ზუსტად იმ მომენტში, როდესაც პრაქტიკულად კუთხეში მოემწყდა ჯანდაცვის სამინისტრო და უნდა გაეცა პასუხი კითხვაზე. მათ ხელფასების მომატება კონკრეტულად ამ პუნქტზე იყო სოციალურ მუშაკების მოთხოვნების საუბარი ამ ეპიზოდზე. ხელფასების
მომატება უნდათ თუ არ უნდათ, იმიტომ რომ ჩვენ დაუყენეთ საკითხი, თუ ფული არ ყოფნით ხელფასების მომატებას, აქ არის საუბარი 250 სოციალური მუშაკისთვის, დღეს რო 600 ლარს იღებენ, 200 ლარით მეტი აიღონ ხელზე. თუ არ ყოფნით რესურსი, მოდით პარლამენტი მოითხოს სახელმწიფოსგან, რომ გამოიყოს ეს ფული მათთვის. და როდესაც ჩვენ თქვით, რომ აი დაგეხმარებით, რომ ეს ფული მოიპოვოთ, ეგრევე დაიწყო ჯანდაცვის სამინისტრომ საუბარი, რომ რამდენად სწორი იქნება ეხლა რომ გაუზარდოთ ხელფასები, ანუ პრაქტიკულად ტყუილში გამოვიჭირეთ სამინისტრო, რომ რესურსების ნაკლებობაში კი არ არის პრობლემა. და სხვა შეს ლევან გოგიჩაიშვილმა ძალიან კარგად უთხრა, რომ წლიდან წლამდე მილიონობით, 500 მილიონამდე ვერ ითვისებს ბიუჯეტი. და აი აქ 9 თვეზეა ლაპარაკი, 19 წლის ვეუბნებით სოციალურ მუშაკებს, რომ რესურსი არ ყოფნისო, მაგრამ აღმოჩნდა, რომ რისკი არ არის, რესურსი არის, რა თქმა უნდა არის იმისთვის რესურსი, რომ ხალხს მოუმატონ ხელფასები და გაუმჯობესებ პირობები, მაგრამ ამის პოლიტიკური ნება არ არსებობს და სწორედ ამან გამოიწვია, ამ ეპიზოდმა გამოიწვია, და მე უკვე დაპირისპირე მე ქალბატონი სოფიო კილაძე ცდილობდა გამოეძვრინა ასე ვთქვათ გომარეობიდან ჯანდაცვის სამინისტროს ნამდვილად. ანუ მთავარი იყო, რომ დღეს თქვენ ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე აღმოაჩინეთ, რომ ის მოკავშირე ხელისუფლების, ვთქვათ, სამინისტროსი უფრო იყო ვიდრე იმ ადამიანების, რომლებიც კონკრეტული პრობლემებით მივიდნენ დღეს კომიტეტზე. მთელი პრობლემა არის იმაში, რომ სოფიო კილაძე არათუ ჯანდაცვის სამინისტროს სუსიც მოკავშირეს, კი არა, ნათქვამი აქვს, რომ სუს ვენდობიო, ანუ სოფიო კილაძის დამოკიდებულება ადამიანის უფლების მიმართ მე მგონი ცხადია, რომ ძალიან ძიმეთეს მის თავისი როლი, მაგრამ აქ პრობლემა სხვა რამეშია. ჯანდაცვის სამინისტრო უკვე აი ამ კრიზისის კვირების განმავლობაში ცდილობს, რომ უბრალოდ აირიდოს პასუხისგებლობა ამ ძალიან დიდ ჩავარდნაზე. 95% სოციალური სამსახურის არის გაფიცული ადამიანები, რომელიც გადამტრები არიან ბავშვებზე და ყველაზე მოწყო ჯგუფებზე. და ამ დროს ჯანდაცვის სამინისტრო მკაფიო პასუხს არც მინისტრი თავის დროზე, არც პრემიერ-მინისტრმა, არც მედიაციის დროს, არც გაფიცვის დროს, არც ეხლა კომიტეტებზე მკაფიო პასუხს არ ეუბნებიან და აკმაყოფილებენ თუ არა იმ აუცილებელ მოთხოვნებს, რაც არის აუცილებელი სოცმუშაკებისთვის კი არა, ბავშვებზე ზრუნვისთვის. აქ არის აპარატი იმაზე, რომ თვეში აქვთ 120 საქმე. აქედან შეიძლება წარმოუდგენელი სიმძიმის საქმეები იყოს. მაგალითად, ნაწამები, ნაცემი ოჯახში ბავშვი, გაუპატიურებული მცირეწლოვანი ბავშვები და ვერ ერევიან უბრალოდ ამ საქმეს, იმიტომ რომ ტრანსპორტი არ აქვთ, პირობები არ არის, ოფისი არ არის, სადაც ამ ბავშვებს მოუვლიან, ფსიქოლოგი არ არის. აი ამ პრობლემატიკაზე გვესაუბრებიან სოციალური მუშაკები და სამინისტრო ამ იგნორირებას უკეთებს, ან აშანტაჟებს, ან დღეს გაურბის მაგალითად. აი საიდან შეიძლება ეს თანხები იქნას მოძიებული? დღეს ასევე დაისვა ჯანდაცვის და ფინანსთა მინისტრების სტუმრობის საკითხი პარლამენტში. ძალიან მარტივად იმ კიდევ ერთხელ გავიმეორებ ლევან გოგიჩაიშვილმას, თქო, მილიონობით თანხები, რომელიც ვერ ითვისებს ხოლმე, მათ შორის ჯანდაცვის სამინისტრო, გარდა ამისა, ეხა 6000-იანი, 10000-იანი, 15000-იანი ხელფასებია ამათ ზოგ იმეებს, რა ქვია, თანამდებობის პირებს. ამის თანხები ნამდვილად არის, მეცაც გეტყვით. ჯანდაცვის კომიტეტზე როდესაც იყო მოსული სერგეენკო, თავად ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე კატი ზეიძემ თქვა, რომ მილიონი, 2 მილიონი ლარის დამატება არის შესაძლებელი. ხელფასების მილიონ ნახევარში სულ არ მოგვარდება ეხა არსებული პრობლემები. მე ვამბობ, აი ეხა მწვავედ არსებული პრობლემები, თორე ამ სერვისების განვითარებას რა თქმა უნდა ხედვა უნდა და გზელები აქვს მუშაობა, მაგრამ აი ეხა რაზეც ყველაზე მწვავედ მილიონ ნახევარში მოგვარდება. და ეს მთავრობა, რომელიც დაწყებული პრემიებიდან, თავიანთი ოფისების მოწყობებიდან და მილიონებიდან დაწყებული წახერ მილიონს ვერ პოვნობენ პროფესიისთვის, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მძიმეა. ერთ-ერთი ყველაზე მძიმე პროფესია. მათ მაგალითად 10-დან 6-მდე კი არ მუშაობენ. ღამის საათებში გამოძახება რო ეკნებათ, ვალდებულები არიან რომ წავიდნენ და ამისთვის ფულს კი არ უხდიან. მეტიც ტრანსპორტსაც არ აძლევენ. ეუბნებიან როგორ გინდა წავიდე. დღეს ქალბატონი კახეთიდან საუბრობდა, რომ ფეხით უწევს ხოლმე, თაში ასვლა. ფეხით, იმიტომ რომ მათ გული არ უძლებთ, ეს ბავშვები არ დატოვდა. თან მეორე ამ ბავშვების ფსიქიკას ისე უნდა მოფრთხილდნენ, რომ არ დაიღუპოს ბოლომდე ეს ბავშვი და ესეთ მძიმე საქმეს როცა ვაბარებთ ამ ხალხს და ისახიერო მილიონი და მილიონი ნახევარი არა მაქვს და ამ დროს შენი კეთილ დღეობისთვის მილიონიც გარდა 10 მილიონიც რა თქმა უნდა ეს იწვევს პროტესტს, მაგრამ დღეს სოციალური მუშაკები ისიც მე ყველემ კარგად გაიგოს, რომ პოლიტიკურ დაპირისპირებაში კი არ არიან. ესენი არ არის ჯგუფი, რომელსაც რამე პოლიტიკური პოზიცია აქვს. არა, ესენი ზაქარიან ხვალე გააგზელო თავიანთი მოვალეობის შესრულება. უბრალოდ თქვენ შეგიძლიათ თუ არა რაიმე როლის თამაში
იმაში, რომ გაფიცვა შეწყდეს და დაუბრუნდნენ თავიანთ სამუშაო ადგილებს, თუ ამისთვის საჭიროა ხელისუფლების დაპირება, რომ არა 2020-დან, არამედ ძალიან მალე ამ წლის ბიუჯეტშივე იქნას ეს ასახული. Да, гафицус დასრულება არ არის გამოსავალი. ისინი იმიტომ გაიფიცენ ზუსტად, რომ თუ იგივე პოზიციებით გააგრძელებენ, ვერ მოერევიან ამ დაკისრებულ მოვალეობას და ჩვენ ნახავთ გაუბედურებულ დაღუპულ ბავშვებს შეშემოპირებს და ასე შემდეგ. ამიტომ გამოსავალი არის არა გაფიცვის დასრულება, არამედ იმ პირობების შესრულება მთავრობის მხრიდან, რაც შესაძლებელია, ისი ფულიც არის და ისი რესურსიც არის, უბრალოდ ნება უნდა პოლიტიკური. რა შეგვიძლია ჩვენ ახლა? მე დაახლოებით 2 თვეა, თვე ნახევარი რაც ამ კრიზისში ვიყავი ჩართული ამ საკითხ ხებში, მათ შორის არაფორმალური კომუნიკაციაც ჰქონდა პრემიერის აპარატთან, კომიტეტების თავმჯდომარეებთან, საუბრით, აი პირდაპირ შეგვიძლია ვკითხოთ პირველს, ვეუბნებოდი, რომ ეს არ არის პოლიტიკური საკითხი. მე არ მინდა, რომ გაფიცვა რომ დაიწყება, მე ამაზე დავიწყოთ პოლიტიკური ქულების ჩაწერა, რომ კიდევ ვიღაცა დაიფიცა. მოდით ისე ვქნათ, მანამდე მოგვარდეს, რომ არ გახდეს გაფიცვა საჭირო. ამიტომ ეს ნამდვილად არ არის საკითხი, სადაც ვინმე საერთოდ შეიძლება პოლიტიკური ქულების დაწერაზე ფიქრობდეს. მიუხედავად, მე მოვიყვანეთ სერგენკო, აქ საკმაოდ კონსტრუქციული საუბარი იყო, მათ შორის ოპოზიციის მხრიდან, რომ მოდით ვიპოვოთ გამოსავალი და არა ის, რომ აი თქვენს აღიზრდებოდა ცუდებო. მიუხედავად ამისა, დღესაც კი უკვე გაფიცულზე მეხუთე დღეს, უკვე მაშინ ისე შეურაცხყოფა აყენეს ამ ხალხს, იმიტომ რომ იძახეს, რომ დიდი ამბავი გაიფიცეს და სხვა დავასაქმეთ, შეუწყოთ ხელფას და აი ესეთი დამოკიდებულების ფონზეც დღესაც კი კონკრეტული გადაწყვეტების მიღება არ მოხდა. ამიტომ რა თქმა უნდა, აქ ჩემ როლს და ყოველას როლს აქ ჩვენ აბსოლუტურად განსხვავებული პოზიციების ხალხი ვიყავით ერთ აზრზე, ბექანაცვლიშვილი, ლევან გოგიჩაიშვილი და სხვა კიდე დეპუტატები, რომ თქვენ განსხვავებული პოზიცია, მაგრამ გაერთიანებთ ის, რომ დღეს არც ერთი არ წარმოადგენთ თქვენ ისედაც და ისინი დღეს აღარ წარმოადგენენ უმრავლესობას. ამიტომ როგორც ჩანს, ხელისუფლებას რაღაც მეტი мотиваცია აქვს სახელისუფლებო პარტიას ბიუჯეტზე ზრუნვით, თუ ეს სულაც ვთქვათ, რა ტიპი რითია მაშინ ნაკარდახები? მათი მხრიდან ის, რომ სოფოკილაძე მაგალითად ნაკლებად თანამგზნობის როლში გამოდის ამ ადამიანების მიმართ. ისაუბრობდა უკაცრავად, იქ ერთი ფრაგმენტი იყო, საუბრობდა, რომ 2 წელი ვარ მე ამ კომიტეტში და დიდი დრო სჭირდება კანონის მომზადება, თორსა ერთ-ერთი სოციალური მუშაკი უხსნიდა, რომ აი 2 წელიწადში მაგალითად სადღაც ბავშვი დაიბადა, რომელსაც არავინ არ უვლის, რაღაც მიაგდეს სადღაც, აი არ უცი, კონკრეტულ кейსებზე იყო საუბარი, რა შეიძლება მოხდეს 2 წელიწადში. ხო, ну ქალაქის ოფისი სამწუხაროდ მართლა ძალიან დიდი დრო კომიტეტზე დაუთმო იმის მტკიცებას, რომ როგორი თვითონ შეწუხებული ამ საკითხი და როგორ რამდენი ამისთვის გააკეთა. აქ სოფიო კივაძეზე კი არ არის ლაპარაკი, აქ არის სახელმწიფოს ხრიდან პასუხისმგებლობის აღებაზე, რომ ჩვენ შევწვით, ჩვენ გვაქვს ჩავარდნა და აქ უკვე წერტილი კი არ მოგასვა, შესაბამისად ჩვენ ეხლა ეს უნდა გამოვასწოროთ და ეს არ დაგვამიწყდეს, ხდება იმ ფონზე, რომ 4 წელს ბავშვი გარდაიცვალა ცემით. და ანუ სახელმწიფო ამ თავის ფუნქციას ვერ ასრულებს, პლუს დღესაც საუბრობდნენ, რომ წლის და 8 თვის თუ ამსები ბავშვი არის დაკავებული საავადმყოფოში და ვერავინ მასზე ვეზრუნ, არავინ მასზე აზრუნებს. ანუ უწვალესი პრობლემებია, ხო? ამიტომ ეხა სოფიო კივაძეს, რომ უნდა უბრალოდ პოლიტიკურად გამოძვრეს დღეს ამ საკითხიდან და არ იკავებს იმ როლს, რაც აუცილებლად დაიკავა ადამიანის კომიტეტის თავმჯდომარე, ეს ძალიან სამწუხაროა. გასაგებია, სოფიო კივაძე არც გადამწყვეტია ამ საკითხში და არც თავარი პასუხისმგებელი. თავარი პასუხისმგებელი არის ჯანდაცვის სამინისტრო, პრემიერ-მინისტრი, მათ შორის უცნობ ჩაერულოს ესეთ კრიზისებში და მისცეს რესურსები ამ ხალხს, რომ იმუშაოს. კარგი, დიდი მადლობა ელენე, დაველოდოთ, შეწყდება თუ არა გაფიცვა, რა ტიპის ვთქვათ პირობებზე დათანხმებას მიიღებენ ეს ადამიანები ხელისუფლებისგან. მადლობა ელენე ხოშტარიას დავემშვიდობები. დღეს ყოფილი პრემიერი და ქართული ოცნების ლიდერი ხიბულაში ჩავიდა. ეს ისოფელია, სადაც ზვიად გამსახურდია გარდაცვლილი ან მოკლული, ეს უპასუხოდ დატოვებული კითხვა იპოვეს. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ეს ვიდეო და შემდეგ მის წერილს გაგაცნობ. გაზიფიცირებას დაუჩაროთ, წყალს დაუჩაროთ, რა ყველა ბიუჯეტს არ ექნება მე გავაკეთე. ბატონო ბიზნესი კიდევ ერთი ხომ სამაშო ბაღი
Vidra es video, gavrcel deboda, gavrcel da, bizina Ioanishvilis tserili, rom pirvali prezidentis daghupvis garemoebebis dghemde gamoudzieblobba aris chveni kveqnis didi sirtsxveli, tsers bizina Ioanishvili. Is am tserils ukavshireps 31 marts, rotsa zuyet gamsakhurdias 80 წელი შეუსრულდება ეს ბევრ მივიწყებულ ტკივილს გვახსენებს წერს ივანიშვილი და მთავარი მოკლედ ამ წერილში მე ის მოგიყევით დღის ამბებში ორზე არის ის რომ წუხს ყოფილი პრემიერი და მართველი პარტიის მოქმედი ლიდერი რომ პირველი პრეზიდენტის დაღუპვის გარემოებები დღემდე გამოუძიებელია სხვათა შორის ზვიად გამსახურდიას შვილები უკაცრავად ზვიად გამსახურდიას შვილები წუხან იმის შესახებ შიმშილობდნენ პროკურატურის მისაღებში ჩვენ კარგად გვახსოვს და დაახლოებით დეკემბერში 2018 წლის დეკემბერში მათ შეწყვიტეს შიმშილობა მთავარ პროკურორთან შეხვედრის შემდეგ ზვიად გამსახურდიას საქმის საგამოძიებო ჯგუფ საქართველოს მთავარი პროკურორი თავად უხემძღვანელებს ამ შედეგით დასრულდა მათი შეხვედრა პროკურატურაში და კიდევ ერთი ინფორმაცია ამ თემაზე საკონსტიტუციო სასამართლომ კონსტანტინე გამსახურდიას სარჩელის განხევა დაიწყო სადაც ისინი ითხოვენ წდომას მასალებზე ანუ შესაბამისი საკანონმდებლო ნორმას აპროტესტებენ საკონსტიტუციო სასამართლოში ჩვენი სტუმარია ახლა კონსტანტინე გამსახურდია მე მას მივესალმები ძალიან დიდი მადლობა რომ პასუხობ ჩვენს შეკითხვებს ბიძინა ივანიშვილი ჩადის ხიბულაში აქვეყნებს წერილს და წუხს რომ გამოუძიებელია პირველი პრეზიდენტის გარდაცვალების საქმე. თქვენ შიმშილობა გიწევდათ 10 დღეზე მეტი ხნის განმავლობაში იმისთვის რომ გარკვეულ შედეგამდე მისულიყავით მთავარ პროკურორთან შეთანხმებამდე რომ ის თავად უხემძღვანელებს საგამოძიებო ჯგუფს. ეს რაღაც ინტენსივობა შეინიშნება ზვიად განსახურდიას სახელის გარშემო ასევე მთავრობამ რაღაც ტიპის ღონისძიებები დაგეგმა 31 მარტთან დაკავშირებით თქვენ რითი ხსნით ფიქრობთ თუ არა რომ რაღაც ტიპის წინსვლა შეიძლება პროკურატურასაც ჰქონდეს ამ საქმეში მოგესალმებით ნამდვილად მე პირადად ძალიან დადებითად ვარ განწყობილი რომ ასეთი ნაბიჯი გადაიდგა და როდესაც ასეთ ნაბიჯს დიდი პოლიტიკური გავლენის მქონე პერსონა დგამს, რა თქმა უნდა, ამას თავისი ზეგავლენა აუცილებლად ექნება, როგორც საქმეზე, ისე ზოგადად საქართველოს უახლეს ისტორიასთან მიმართებაში იმ ობიექტური და მიუკერძოებელი და სიმართლის შესაბამისი პოზიციის შემუშავებაში, რაც სამწუხაროდ დღემდე ჩვენ არ გაგვაჩნია და ადამიანები რაღაც საკითხებზე დავობენ, ამათობენ, არა და ისეთ საკითხებზე, რაც ნამდვილად სადავო არ არის. რაც შეეხება საქმეს, ეს საქმე წლების მანძილზე პრაქტიკულად მიგდებული იყო, გამოძიება არ მიმდინარეობდა, ეს იყო საგამოძიებო პროცესის იმიტაცია. სწორედ ამის გამო იყო ის შიმშილობა, რომელიც თქვენ ახსენეთ და მე ვიტყვი 4 ძირითად, ასე ვთქვათ, მიღწევას, რომელიც ამ საქმეში დღეს ჩვენ შეგვიძლია მოვნიშნოთ. ერთი ეს არის 2015 წელს დაკვალიფიცირება, საქმე არც კი იყო დაკვალიფიცირებული და ის დაკვალიფიცირდა როგორც განზრახმკვლელობა სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების დროს. მეორე ეს არის დაზარალებულის ცნობა, იმიტომ რომ დაზარალებულის უფლება მონაცვლეს საერთოდ არ არსებობდა. ითვლებოდა რომ დაზარალებული არ არის, არ არსებობს. შემდეგ ეს არის რასაკვირველია საკონსტიტუციო სასამართლო
სასამართლოში მიიღება ამ სარჩელისა, რომ საქმის გაცნობა მოხდეს დაზარალებული მხარისთვის და მარტო კალმით და ფურცლით კი არა, არამედ საქმე გადმოგვეცეს ჩვენ. მთლიანად ეს დღეს შეადგენს 19 ტომს. დიახ და თქვენ საუბრობთ ამბებზე, რომელიც ეს ვთქვათ უკავშირდება საქმეს. უშუალოდ გამოძიება, რა ინფორმაცია გაქვთ, რა ინტენსივობით მიდის? ანუ თქვენ ასევე საუბრობდით, რომ ეს რაღაც თაროზე შემოდებული საქმე იყო, არაფერი ვთქვათ სიახლე ამ საქმეში არ იყო. აი ახლა თქვენმა შიმშილობამ გამოიწვია გაგზელება ხუთიანი. კვეტექსაც ხედავთ და რისი იმედი გაქვთ? არის რაიმე ხელშესახები? დროდადრო თქვენს ინფორმირებას ახდენს ვინმე პროკურატურიდან? კი, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ინტენსიური კავშირები პროკურატურასთან და დაიგეგმა მთელი რიგი ღონისძიებები. სხვათა შორის 5 წლით გაგრძელდა საქმე და მე ძალიან მოხარული ვარ იმით, რომ ამ შემთხვევაში ამ გაგრძელებას მხარი დაუჭირა როგორც სახელისუფლებო გუნდმა, ისე ოპოზიციამ და ძლივს გაჩნდა პლატფორმა, სადაც საქართველოს პოლიტიკური მნიშვნელოვანი პოლიტიკური აქტორები რაღაცნაირად ერთ პოზიციაზე დადგნენ და ეს საერთოდ მნიშვნელოვანია ჩვენი სახელმწიფოსთვის. მე საერთოდ მგონია, რომ ზვიად გამსახურდია ძალიან ბევრი სასარგებლო საქმე გაუკეთა საქართველოს და ის სხვა განზომილებაში მყოფი, ანუ როგორც მიცვალებული აგრძელებს მისთვის რაღაცნაირი დახმარებას, აი კონკრეტულ საკითხებშიც კი, აი ეს ახლა შეიძლება სუბიექტური განცდა იყოს ჩემი, მაგრამ მე ასე ვფიქრობ. ამ ეტაპზე შეგიძლიათ თუ არა თქვათ, რომ მიუხედავად ხანდაზმულობისა, აქვს თუ არა პერსპექტივა ამ საქმეს პასუხი გასცეს თავარ შეკითხვას, მოკლეს თუ თავი მოიკლანო განახლებული გამოძიების პირობებში? ჯერ კიდევ არის რესურსები, რათა ყველა კითხვას გაეცეს პასუხი, მოხდეს ბოლოს და ბოლოს ობიექტური და პროფესიონალური, მართლაც პროფესიონალური საგამოძიებო პროცესი ჩატარდეს და რა საკურველია, დაიდოს სათანადო დასკვნა და ამ მიმართულებით არის კონკრეტული ნაბიჯები უკვე დაგეგმილი და ამაზე რა თქმა უნდა საზოგადოება შეიტყობს. ხიბულაში სტუმრობის შესახებ პარტიის ლიდერის, მართველი პარტიის ლიდერის რა იცით? იმიტომ რომ ის ასევე იქ სახში ინტენსიური სამუშაოები მიდის, შესაძლოა რაღაც მუზეუმთან რაიმე ასეთზე იყოს საუბარი. ცოტა კითხვები დარჩა, მხოლოდ ეს ვიდეო გვაქვს მისი ვიზიტის სამსახველი. დიდი ხანია თქვენს მიერ აღნიშნული სახლი სოფელ ძველ ხიბულაში არის გადაკეთებული, ასე არის ასე ვთქვათ გადაცემული კულტურის სამინისტროს თვის, ანუ ეს არის კულტურის სამინისტროს ობიექტი. თუმცა არ იყო ამ სამუშაოების ჩასატარებლად არ არსებობდა თანხები, არ იყო გამოყოფილი თანხები და იმედი ვიქონიოთ, რომ სახელმწიფო ბოლოს და ბოლოს საკუთარ თავს ცემს პატივს და მოახდენს ამ სახლის კონსერვაციას, რამდენადაც სახლი არის დანგრევის პირზე. Ну, გადმოცემით, მთავარი მოწმეების გადმოცემით, ეს იყო ის სახლი, რომელშიც უკანასკნელად იმყოფებოდა ზვიად გამსახურდია, რომ ფაქტია, რომ აქედან იგი გადაასვენეს ისევ სოფელ ჯიხაშკარში და რა თქმა უნდა, ეს იმ ადგილებისთვის, სადაც ზვიად გამსახურდია უკანასკნელი, ასე თქვა, დღეები გაატარა, ასევე მნიშვნელოვანია მე გულისხმობ სამეგრელოს იმ ნაწილს, სადაც იგი იმყოფებოდა 1993 წლის დეკემბერში. და ჩემთვის ახლა ბიძინა ივანიშვილის იქ ჩასვლა მოულოდნელობა, ნამდვილად არც გამეგო, მე თქვენგან, თქვენი ასე ვთქვათ საინფორმაციო საშუალებებისგან შევიტყვე, რომ იგი იქ ჩავიდა და რა საკურველია, მე ამაზე ვიტყოდი ასეთ რამეს ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. კარგი იქნება თუ ხელისუფალნი დაინტერესდებიან ამ საკითხებით და გადაწყვეტენ იმ საკითხებს, რისი გადაწყვეტათ მათ ნამდვილად ხელეწიფებათ. გასაგებია. დიდი მადლობა კონსტანტინე გამსახურდიას, ჩვენ საუბრობდით ივანიშვილის
წერილზე, რომელიც დღეს გამოქვეყნდა, სადაც ის ამბობს, რომ გამსახურდიას დაღუპვის გარემოებების გამოუძიებლობა სირცხვილია ქვეყნისთვის და ასევე დღეს ის ხიბულაში იმყოფებოდა. რეკლამის შემდეგ ჩვენი სტუმარი ნინო წილოსანი იქნება. მალე თქვენთანაც მოვლენ ასე დაწერა მას სოციალურ ქსელში იმ ადამიანების, ვთქვათ, გარკვეული კამპანიის გამოხმაურებისას, რომელიც ჰეშტეგით ვრცელდებოდა ასეთით: გაქურდეთ თანამდებობის პირის სახლი. ნინო წილოსანი იქნება რეკლამის შემდეგ ჩვენი სტუმარი. ასევე გიორგი ვაშაძე კიევიდან ჩაგვერთვება, ის პეტრე პოროშენკოს შტაბის წევრია. ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. ჩვენი სტუმარია ნინო წილოსანი. მიუხედავად იმისა, ვის რამდენად ქსიამოვნებთ პოლიტიკოსების სახლების ქურდობები, მარტივ ლოგიკა კეთილგონიერებას მაინც მიმართეთ. ამ ყველაფრის წახალისებით მალე თქვენთანაც მოვლენ და ის, ვინც ამას ორკესტრირებულად აკეთებს, აუცილებლად თავად ამ ყველაფრის მსხვერპლი გახდება, ოდესღაც დანარჩენი სამართალდამცავების საქმეა. ეს თქვენი სტატუსია სოციალურ ქსელში. პრინციპში ასეთი რამ უთხარით ხელისუფლების წარმომადგენელმა, ისედაც გაზრდილი კრიმინალის ფონზე და ამას მოწმობს სტატისტიკა, თქვენ აი მომხმარებლებს კონკრეტულს, ადამიანებს, რომ მალე თქვენთანაც მოვლენ, ეს რამდენად სწორი მესიჯი იყო თქვენი მხრიდან, როგორ ფიქრობთ? მოგესალმებით დიანა, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. უკვე რამდენიმე დღეა ვაკვირდები სოციალურ ქსელში საზოგადოების მცირე ნაწილის და კარგია, რომ ეს მცირე ნაწილი არის, რეაქციებს პოლიტიკოსების სახლების ქურდობებთან დაკავშირებით და მათი მხრიდან არაერთგვაროვან პოზიციას, მათი მხრიდან ნიშნის მოგებით საუბარს, რაღაც კმაყოფილებას ამ შემთხვევაში და ჩემთვის უბრალოდ გაუგებარია, ვის შემთხვევაში შეიძლება გამართლებული იყოს რომელიმე კონკრეტული დანაშაული, მაგრამ ძალიან კარგად გასაგებია, რამდენად დამაზიანებელია მსგავსი პოზიციები და მსგავსი განცხადებები, თუნდაც სოციალური ქსელებით, თუნდაც რაღაც კონკრეტული დანაშაულებების რომანტიზება და ამ კრიმინალის წახალისება, რამდენად დამაზიანებელია საერთო საქმისთვის. ის რომ შესაძლოა ირონიის ხასიათზე ან იუმორის დადგეს ვინმე, იმიტომ რომ ძალიან უცნაურად დაემთხვა, რომ მართველი გუნდის და ხელისუფლების წამყვან ფიგურებს რაღაც პერიოდის გამოტოვებით თავად უწევთ შეჯახება კრიმინალთან, ანუ გაქურდეს სახლები, შეიძლება ვიღაც დადგეს ხუმრობის ხასიათზე, მაგრამ ხელისუფლების და მართველი გუნდის წარმომადგენელი თუ უნდა იყოს იმ ხასიათზე, რომ მათ უთხრას, რომ აი მალე თქვენთანაც მოვლენ? აი ამას გეკითხებით. ქალბატონ დიანა, თქვენ ძალიან კარგი სიტყვა ახსენეთ, უცნაურად დაემთხვა პოლიტიკოსების სახლების ქურდობები და ამას საზოგადოება ალბათ თავის, ასე ვთქვათ, დასკვნას გააკეთებს, ანუ რას ემსახურება ესე რაღაცა ორკესტრირებულად ეს ყველაფერი, მაგრამ ამ შემთხვევაში ირონიაც ალბათ ძალიან ძიმე საკითხია, რადგან ჩვენ ვიცით საზოგადოების ცნობიერებას რამხელა მნიშვნელობა აქვს საკითხის მოგვარებაში და პრობლემის მოგვარებაში. მაგალითად, იგივე ქალთა მიმართ ძალადობის კუთხით კარგახანი საზოგადოება ირონიით და ასე ვთქვათ, ერთი ხელის აღებით აბუჩად იგდებდა იმ თემას, რომ შეიძლება ქმარმა ცოლი გალახოს და რა მოხდა, რაც რა თქმა უნდა თავად მსხვერპლსაც არ აძლევდა იმის საშუალებას, რომ გამოეთქვა და ეს პრობლემად დაენახა და აღექვა. ამიტომ ამ შემთხვევაში ეს ორმაგი მიდგომა და სტანდარტი, რომ კრიმინალი ცუდია, მაგრამ რაღაც შემთხვევაში ეს შეიძლება გამართლებული იყოს, უბრალოდ საერთო საქმეს აზიანებს, მაშინ როდესაც, ანუ ფიქრობ, რომ ასეთი იყო მიდგომა, თუ უბრალოდ ირონიული იყო სწორედ ამ ეს ვთქვათ ტენდენციის გამო, თქვენ ფიქრობთ, რომ აქ რაღაც ვიღაც კრიმინალს ახალისებს ან დაურთეთ, თუ ფობულიას ქურდავენ, ეს დასაშვებია? ამას ფიქრობთ? პირველი, რაც აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ ამ შემთხვევაში თქვენ სხვა არ არსებობს და ეს მიდგომა აქვს სახელმწიფოს და ეს მიდგომა მაქვს პირადად მე. ხო, მაგრამ არსებობენ სამართალდამცველები, სამართალდამცავი სტრუქტურები, რომელსაც მე და თქვენზე მეტი ევალება ასეთ შემთხვევაში. აი ზუსტად მაგას გულისხმობ, რომ მაგალითად ამ პოსტებით, ამ დამოკიდებულებით, რომელიც ერთ-ერთი მათგანი დაურთე ჩემს, ასე ვთქვათ, პოსტს, რომ ჰეშტეგით გაძარცვე თანამდებობის პირის სახლი თუ რაღაცა მსგავსი,
რას ვეუბნებით ნებისმიერ პოლიციელს, რომელმაც უნდა ებრძოლოს, დანაშაულს და კრიმინალს? ეს პოლიციელიც ხომ ჩვენი საზოგადოების ნაწილია და ეს პოლიციელიც ხომ ამ ყველაფერს თვალს ადევნებს და ამ არაერთგვარ დამოკიდებულებებს რეალურად ხედავს. ამიტომ უნდა ვიყოთ ერთგვაროვანი კრიმინალის წინააღმდეგ ბრძოლაში და რასაც აკეთებს სახელმწიფო, ის ნაბიჯები, რაც ზოგადად რეფორმის ნაწილში არის, ის ნაბიჯები, რაც საკანონმდებლო ნაწილში არის, ბევრი დანაშაული, რომელიც არ ითვლებოდა კრიმინალად და გახდა კრიმინალი, იგივე ქურდულ სამყაროსთან ურთიერთობა, იგივე იცით, ეხლა საუბარია ქუჩურ გარჩევების კრიმინალიზაციაზე, იგივე სტატისტიკის კუთხითაც ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი მიმართულება, რომელიც შესაძლოა გაზრდილი არის იქიდან გამოწვეული, რომ მაგალითად ადევნება, მაგალითად სექსუალური შევიწროება და ბევრი ასე შემდეგ არ იყო მოქმედი ან დაემატა ახალი, ასე ვთქვათ, დანაშაულის სახეობებს. რა თქმა უნდა, ჩვენი ნაბიჯები უნდა იყოს სტატისტიკის წარმოება შეიცვალა 2018 წლის იანვრიდან. ანუ ადევნება ეს რაღაც ისეთი დანაშაულები, რომელზეც მიმართვიანობა იყო დაბალი 2018 წლის იანვრიდან, მოხდა ყველა ამ დანაშაულის აღრიცხვა და სტატისტიკის წარმოება. მანამდე სხვათა შორის მინისტრმა ისიც კი თქვა ჩვენთან სხვა ეთერში შინაგან საქმეთა მინისტრმა, რომ იყო შელამაზება, მან ეს სიტყვა იხმარა სტატისტიკის. 2018 წლის, ანუ ახალი სტატისტიკის პირობებში, 2018 წლის იანვარსა და 2019 წლის იანვარს შორის სხვაობა 2019 წლის იანვარში გაიზარდა და როგორც აღმოჩნდა თებერვალშიც არის სხვაობა. ცოტა ხნის წინ გამოქვეყნდა სტატისტიკა, რომ 2019 წლის თებერვალში რეგისტრირებული დანაშაულის რაოდენობა გაიზარდა 29%. და ასეთ დროს თქვენ თუნდაც ვიღაცის, ვთქვათ, სოციალურ ქსელში რაღაცას წერს, ამის მიუხედავად თქვენ ეს სტატისტიკა, ეს გარემოება, გარემო, რომელშიც ცხოვრობთ, გაძლევთ ამის ფუფუნებას, რომ მიწეროთ ვინმეს, რომ აი მალე თქვენთანაც მოვლენ და ასე შემდეგ. ანუ თქვენი პასუხისმგებლობის წილი და იმ Facebook მომხმარებლის პასუხისმგებლობის წილის გაყოფა მინდა, თორემ გასაგებია, რომ არის რაღაც თემები, რომელშიც ჩვენ ყველანი რაღაც თანაბარი პასუხისმგებლობით უნდა ვიყოთ ჩართულები. დიანა, თქვენ კარგი ჟურნალისტი ხართ და დარწმუნებული ვარ, ძალიან კარგად ხვდებით, რას ემსახურებოდა ჩემი პოსტი და რატომ იყო ჩემი მხრიდან მსგავსი აღშფოთება გამოთქმული და ეს ერთადერთი მხოლოდ იმის მანიშნებელი იყო, რომ მე მინდა საზოგადოება ვიყოთ ერთგვაროვანი კრიმინალის მიმართ ჩვენი შეხედულებების კუთხით. ასევე მინდა რამდენიმე სიტყვით თქვა სტატისტიკაზე და კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი თქვენს ჟურნალისტურ, ასე ვთქვათ, პროფესიულ გამოცდილებას. მაშინ, როდესაც ამბობთ სტატისტიკაზე, ვისაუბროთ და აუცილებელია განვასხვაოთ. აუცილებლად ვაპირებ. აუცილებელია გამოვყოთ და ობიექტურად ინფორმაციის მიწოდების ნაწილია განსაკუთრებით რა ნაწილში გაიზარდა სტატისტიკა და საერთო, ასე ვთქვათ, საშუალო ჯამს რატო გვაძლევს. მაგალითად, მე მიჭირავს ხელთან ამ სტატისტიკის მონაცემები და მნიშვნელოვნად არის გაზრდილი, მაგალითად, ნივთის დაზიანება 104%, თვითმკვლელობამდე მიყვანა 50%, მუქარა არის გაზრდილი. ეს არის ის მუხლები, რომელიც შესაძლო, ანუ ისეთი სათანადოდ არ მუშაობდა სხვა შემთხვევაში და ამ გამჭვირვალე და ზუსტი სტატისტიკის პირობებში აღირიცხება ყველანაირი დანაშაულის ჩადენის მცდელობაც კი. ხო და ამიტომ ბადარებ, ხაბატონინო, სწორედ იმ პერიოდს, როცა ასეთივე ფორმით ხდებოდა სტატისტიკის აღრიცხვა, ანუ წინა წლის თებერვალს. თუმცა მაგალითად იგივე ოჯახში დაავადების სტატისტიკა 22% და თქვენ იცით, რომ მიმართვიანობა ძალიან მნიშვნელოვნად არის გაზრდილი და რა თქმა უნდა კარგია, იმიტომ რომ საზოგადოება სათანადოდ აფასებს ამ პრობლემას და შესაბამისად სამართალდამცავებსაც ეძლევა საშუალება, რომ რეაგირება გააკეთონ. თუმცა ამავე სტატისტიკაში დამამძიმებელ გარემოებებში მკვლელობა არის 21% შემცირებული, ყაჩაღობა არის 2% შემცირებული, ჯანმრთელობის მძიმე განზრახ დაზიანება არის 17% შემცირებული. ხუდობა ხომ არის გაზრდილი, ხალბატონინო, მინისტრიც აღიარებდა ამას. ხუდობა ხომ არის გაზრდილი. თქვენ სირგვლივ, როცა თქვენი გუნდის წევრებსაც შეეხოთ ეს, შესაძლოა იქედან გამომდინარე, რომ თქვენ სწორედ რაღაც სტატისტიკის ახლებურ წარმოებას იშველიებთ, როცა დანაშაულზე მიდის საუბარი, ამანაც გაუჩინა ამ ადამიანებს ასეთი ირონიული კამპანიის სურვილი, რომელსაც თქვენ შემდეგ გამოეხმაურეთ.
ანუ არ არსებობს ამ თემაში დიანა ირონიული კამპანია დანაშაულთან მიმართებაში, როგორ შეიძლება ჩვენ არ ვანსხვავებთ არც ჩვენს მიმართ, არც ხვის მიმართ ჩადენილ დანაშაულს და ზუსტად იმიტომ რომ ამიტომ წარმოვაჩინა ეს პრობლემა ეს სიმწავით რომ როგორც პრემიერი ამბობს პრივილეგირებულები არ არსებობენ წარმოვაჩინოთ შესაძლოა იყოს ეს გამარტივება რა თქმა უნდა შესაძლოა შესაძლოა ეს მეორე დღეს ნებისმიერ ჩვენგანს დაემართოს და ის რომ ამ შემთხვევაში ამ ფაქტზე მსგავსად ირონიულად ასე ვთქვათ ამ ფაქტს უდგებით ეს შეიძლება პირიქით დამაზიანებელი იყოს მე არ ვამბობ და რა თქმა უნდა ჩვენი გამოწვევა არის კრიმინალი და შინაგან საქმეთა სამინისტროში მიმდინარე რეფორმები და ვიცით რომ კრიმინალის წინააღმდეგ ბრძოლა არ არის მოკლევადიანი და არაკომპლექსური საკითხი რა თქმა უნდა ის რეფორმა რომელიც გრძელვადიან ჭრილზე არის გათვლილი შესაძლოა 2 და 3 თვის და 1 წლის მანძილზე მნიშვნელოვან ეფექტს ვერ გვაძლევს. რა თქმა უნდა, გარდა შინაგან სამინისტროსა არსებობს პროკურატურა, არსებობს იგივე პრობაციის საკითხები, იგივე იმ ადამიანების რეაბილიტაცია, რესოციალიზაცია, რომელიც გამოდის პრობაციის უწყებებიდან არის მნიშვნელოვანი და ეს კომპლექსური თემა არის, რომელზეც ფიქრობთ, თუმცა ამავე პარალელურ რეჟიმში მაგალითად ინტერპელაციის დროს როდესაც პრემიერი იყო სტუმრად ჩვენი ოპოზიცია იყო დაკავებული მხოლოდ რაღაც ზაფსიუჟეტიანი ფილმის ჟანრში სტატისტიკის ჩამოთვლით მაშინ როდესაც ჩვენ რომ მოვინდომოთ მაგალითად 2011 წლის ერთი დღე სადაც საშუალოდ 88 დანაშაული ხდებოდა გაცილებით მეტი დრო დაგვჭირდება ამ ყოველ ჩვენ 2011 წელს არ იყავით მაგივრაში და ჩვენ ეს ახსნება ამაზე პასუხისგებელი პირიხართ პარტიულად და კოლექტივად, მაგრამ იმის მაგივრად გასაგებია იმის მაგივრად, რომ ნებისმიერი დაინტერესებული მხარისგან და ამ შემთხვევაში ოპოზიციისგანაც ჩვენ მივიღოთ რეალურად რჩევები ამ განხორციელებულ ცვლილებებზე, თუნდაც კრიტიკა ჩვენ ვიღებთ რაღაცა ესეთ ფილმის სიუჟეტის მსგავს გამოსვლებს, რომელიც არ ადგება საქმეს და ასევე არ ადგება საქმეს. თქვენ გაგაღიზიანათ ამ კამპანიამ რომ გაქურდეთ თანამდებობის ფლი და ამ გამოიწვია. გაგაღიზიანა, მე უბრალოდ თვლი რომ ეს არის და ეს არის დამაზიანებელი საერთო მიზნისთვის, რომ ვებრძოლოთ კრიმინალს. და ამიტომ უპასუხეთ მათ, რომ მალე თქვენთანაც მოვლენ. გასაგებია, დიდი მადლობა ნინო წილოს და ადამიანებს ცოდნოდათ, რომ ამ ყველაფრით ისინი აშავებენ და აზიანებენ საერთო საქმეს და დარწმუნებული ვარ, ბევრ მათგანმა რეალურად გააცნობიერა ეს. დიდი მადლობა, ნინო წილოსანი იყო ჩვენი სტუმარი და გადაცემის ბოლოს კიდევ ერთხელ უკრაინის არჩევნებზე, ვინაიდან ჩვენ ორშაბათ შევხვდებით ერთმანეთს დღის ამბებში და ის მაინც იქნება გარკვეული, არის თუ არა მეორე ტური, ვინ ლიდერობს პირველ ტურში, ვინ შეიძლება იყოს უკრაინის პრეზიდენტი ან ვინ გახდა უკრაინის პრეზიდენტი. ჩვენი სტუმარია გიორგი ვაშაძე, პეტრე პოროშენკოს შტაბის წევრი. მე მას მივესალმები. პირველ რიგში, გიორგი, თქვენ როგორ უყურებთ მოქმედი პრეზიდენტის შანსებს ამ არჩევნებზე და რა სიტყვით იმ უცნაურობის შესახებ, რომ შოუმენი და კომიკოსი არის ლიდერი ამ ეტაპზე? ყველა გამოკითხვით. პრინციპში პირველ რიგში მოგესალმებით, გაგეხანია რა მქონია ურთიერთობა ქართულ მედია სივრცესთან. არჩევნები მიდის ძალიან აქტიურ პროცესში, ძალიან საინტერესო არჩევნებია უკრაინაში. ვფიქრობ, რომ საქართველოსგან ბევრი რამით განსხვავდება, მაგრამ ბევრი საერთოც არის ამ არჩევნებში. ეხლა რაც შეეხება შანსებს, ხო, სავარაუდოდ ბოლო კვლევებით მეორე ტური ყველა შემთხვევაში იქნება, ანუ თითქმის 80% ამისი ალბათობა, 90%-იანი ალბათობა. მეორე ტურში ალბათ სავარაუდოდ გავლენ ზელენსკი და პოროშენკო. თუმცა, ნუ იულია ტიმოშენკოსაც აქვს გარკვეული რეიტინგი, ასევე ბოიკოს, რომელიც არც თუ ისე დიდი ხნის წინ შეხვდა რუსეთის პრემიერ-მინისტრს, უბრალოდ ერთი კვირის წინ, რამაც კიდევ ერთხელ შოკში ჩააგდო საზოგადოება. ერთი კვირის წინ ვიყავი ბრიუსელში და პრინციპში ევროპაში მთავარი განხილვის საგანი არის უკრაინული არჩევნები, იმიტომ რომ კვლევითი ცენტრები აქვეყნებენ ამ ინფორმაციას ტოპ 10 თემაში მსოფლიო მასშტაბით. ეხლა შედის უკრაინა, უკრაინის არჩევნები, იმიტომ რომ აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი, შეინარჩუნებს პროდასავლურ კურს უკრაინა თუ იქნება. გიორგი, ჩვენ შევეცდებით, აღვადგინოთ კავშირი გიორგისთან, საინტერესოა პირველი სამეულის შემთხვევაში, რომელთაც გიორგი, პირველი სამეულის შემთხვევაში შეიძლება კურსის ცვლილებაზე საუბარია ზელენსკი, პოროშენკო, ტიმოშენკო, ასეთია, ისე ვთქვათ, შორტლისტი ეგრეთ წოდებული ყველაზე დიდი შანსების მქონე სამეულის.
Факто бруат, ечу аравис Европа, Брюсселши виқав, ерти квирици, ечу аравис епареба, ром Тимошенко шемтхаваш серьёзный хэвэби икнеба, курсис Русетис Харес, да факто бруат, изганцхадлебеби, раз прорусулма кандидатма Бойком гаакитару, меоре турши мхарста учерс Тимошенкос, да аргамурицхавс гаэртианебас мастанетац а парламенту арчионебистуис, эсет киде амиси магалития, да из антидасалури ганцхадлебеби, асе вхват, антиреформистули ганцхадлебеби, რომელიც დასავლური სტანდარტის სისტემების ჩამოყალიბებას უპირისპირდება, რასაც აკეთებს იულია ტიმოშენკო, რომელიც გამორჩევა თავისი პოპულიზმით. მეორე მხრივ არის ზელენსკი, რომელიც, მოდით ესე ვთქვათ, დიდი ხანი ამზადებდა ამ პროექტს, გარკვეული ჯგუფი ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ მათ ჰქონდათ სერიალი ეგრეთ წოდებული „სლუგა ნაროდა“, სადაც პრეზიდენტის როლს თამაშობდა ეს ადამიანი. ჩვენ ისე არ უნდა აღვიქვათ, რომ უბრალოდ კავენში კი ბოდიში და ამას არ არის შემთხვევითი კადრი უკრაინულ პოლიტიკაში და შემთხვევითი კანდიდატი საპრეზიდენტო რბოლად. ეს არის კარგად მომზადებული გეგმა იმისთვის, რომ კანდიდატი გამოსულიყო, იყო სხვა ახალი სახეებიც, რომელსაც განიხილავდნენ კანდიდატად, ნუ საბოლოო ჯამში რაღაც ჯგუფი შეჭერდა ზელენსკიზე, რომელსაც დღეს ნამდვილად აქვს რეიტინგი. რატო აქვს ზელენსკის რეიტინგი? მოდით ესე ვთქვათ, იმიტომ რომ უკრაინამ გაიარა ომი და საომარი მდგომარეობა ყოველთვის რთული არის ნებისმიერი ქვეყნისთვის, ალბათ ისტორიულად თუ გავიხსენებთ, ნებისმიერ ქვეყანას საკმაოდ დიდ ზიანს აყენებს და განსაკუთრებით ზიანს აყენებს ხელისუფლებას, ხო? იმიტომ რომ ხელისუფლებას დასაძლევი აქვს დიდი ეკონომიკური კრიზისი, რომელიც ომს მოაქვს, ფინანსური კრიზისი და პარალელურად რეფორმებია გასაკეთებელი, რომ დასავლეთთან მეტი ინტეგრაცია და ევროპასთან მეტი ინტეგრაცია იყოს. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, სიტუაცია რთულია პოროშენკოსთვის, თუმცა პირდაპირ მე, რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ საბოლოო ჯამში ის გამარჯვებს ამარჩევნებში, როგორც მინიმუმის მეორე ტურში აუცილებლად არის. პირდაპირ გეტყვით, რომ აქტიურად მონაწილეობ ამაში, რა ვიცი, პროგრამიდან დაწყებული მესიჯებით გაგრძელებული დასავლეთთან ურთიერთობა, ბრიუსელთან ურთიერთობა, ეს არის ჩემი მიმართულებები, რაც მე მაქვს штаბში აღებული, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უკრაინამ გააგრძელოს დასავლური ინტეგრაცია, მათ შორის საქართველოს. გასაგებია. გიორგი, ასეთი კითხვა მაქვს, ეს კითხვა ბუნებრივია დამეთანხმები, რომ ჩნდება, როცა თქვენ და სააკაშვილი პარტნიორები, მოკავშირეები ხართ თბილისის საქართველოს პოლიტიკაში და დაპირისპირებული მხარეები უკრაინულ პოლიტიკაში. მაშინ როცა მის წინააღმდეგ სამართალ წარმოებას და მთელ იმ პროცესებს, რაც იყო, სააკაშვილი უწოდებდა პოროშენკოს და პუტინის ერთობლივ ბრძოლას მის წინააღმდეგ და დღეს თქვენ მოკავშირე ხართ პოროშენკოსი და მისი შტაბის წარმომადგენელი, სხვათა შორის სააკაშვილი 1 აპრილს გეგმავს კიევში ჩამოსვლას. აი როგორ შეგიძლიათ ახსნათ ეს უცნაურობა ერთგვარი? მე ვარ მოკავშირე არა პერსონალურად პოროშენკოსი, არამედ უკრაინის და უკრაინაში მე ვახორციელებ რეფორმებს უკვე 2014 წლიდან და საკმაოდ დიდი ოფისი გვაქვს აქ დაწყებული, ანტიკორუფციული ბიურო, ანტიკორუფციული სასამართლოს კანონი, რომელიც ძალიან მაგარი მაგალითია საქართველოსთვის, უცხოელი მოსამართლეების მიერ მონაწილეობა შერჩევის მექანიზმში ავეტოს უფლებით, რასაც ჩვენ თავაზობთ ქართულ მთავრობასაც და ეს არის ახალი პრაქტიკა. სხვა შორის ბრიტანელმა მოსამართლემ ენტონი ჰუპერმა პირდაპირ თქვა, რომ ეს ევროკავშირის ქვეყნებმაც კი უნდა გამოიყენონ ეს პრაქტიკა, რაც ჩვენ შევემუშავეთ ანტიკორუფციულ სასამართლო შემთხვევაში. ეს არის საჯარო სერვისები, გოტოვოს სისტემა, ეს არის პროზოროს შესყიდვების სისტემა. ეს ჩვენ ძალიან ბევრ რეფორმაში მონაწილეობთ, იცით, ეს ახალი არ არის, 5 წელია ფაქტობრივად დავდივართ იქეთ-აქეთ, ანუ საქართველოში წვარ, აქაც და აქ ძალიან მძლავრი ჯგუფი გვყავს. შესაბამისად, ჩემთვის როგორც საქართველოს მოქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უკრაინამ შეინარჩუნოს დასავლური კურსი და ისევე როგორც თქვენ ამას ხედავთ იმ პრეზიდენტის პირობებში, როგორცაც ვერ ხედავთ მაგალითად თქვენი პარტნიორი ქართულ პოლიტიკაში სააკაშვილი. აი ამის კითხვა მინდა თქვენ გესმით ალბათ, რაც კითხეთ. შეიძლება განსხვავებული ხედვები მქონდეს უკრაინასთან დაკავშირებით. მე აქ ვარ როგორც საქართველოს მოქალაქე, აქტიური ქართველი პოლიტიკოსი, მაგრამ როგორც ექსპერტი აქ მუშაობ და ვიღებ მონაწილეობას. ჩემი მოსაზრება ემყარება იგივე მოსაზრებას, რაც აქვს დონალდ ტუსკს, რაც აქვს საერთაშორისო პრეზიდენტს, რაც აქვს. მაგრამ რაც არა აქვს მიხელ სააკაშვილს. Ну, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ის გაცილებით უფრო სიღრმისეულად მონაწილეობს უკრაინულ პოლიტიკაში, თვითონ იყო მონაწილე, ანუ არა როგორც ჩემსავით, როგორც გარე დამკვირვებელი ამ პროცესს, ხო, მონაწილე არის ამ პოლიტიკის და მას თავისი მოსაზრება აქვს და მე აბსოლუტურად ვფიქრობ, რომ ეს ნორმალურია, რომ ყოველს თავისი ხედვა ჰქონდეს კონკრეტულ პროცესებთან დაკავშირებით. რაც შეეხება საქართველოს, ჩვენ ახალმა საქართველოს ნაციონალურ მოძრაობამ და სხვა პარტიებმა ჩამოვაყალიბეთ მძლავრი ოპოზიციური გაერთიანება ძალაერთობაშია, რომელიც ერთი
ხასიანია, უფრო ფართოვდება, რომელმაც საპრეზიდენტო არჩევნებზე თქვენ თვითონ ნახეთ, რომ უთანაბრო ბრძოლის მიუხედავად კოლოსალური შედეგი დადო და რომელიც აუცილებლად გამოიმარჯვებს საპარლამენტო არჩევნებში, ამაში დარწმუნებული ვარ, ამისთვის ვემზადებით, არა იმიტომ რომ უბრალოდ გამარჯვება გვინდა, არამედ იმიტომ რომ ის გაჭირვება და ის პრობლემები, რაც ქვეყანაში არის, საქართველოში უნდა დამარცხდეს. ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ და სიმართლე გითხრათ, ჩემთვის უზარმაზარი გამოცდილებაა, რასაც ახლა ვიღებ და უზარმაზარი კონტაქტები დასავლეთთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან. თქვენ პატიობთ პოროშენკოს მის ეს თქვა სტრატეგია სააკაშვილთან მიმართებაში, გამომდინარე იქედა, რომ თქვენი პარტნიორია ის და ფიქრობთ, რომ უკრაინისთვის ის ყველაზე კარგი არჩევანი იქნება. პირობებში უკრაინისთვის ყველაზე კარგი არჩევანია, იმიტომ რომ უკრაინამ უნდა შეინარჩუნოს დასავლური ინტეგრაცია და არ შეიძლება კითხვის ნიშანი დაიცვას აქ. მე ჩემთვის სიმართლე გითხრათ, თუნდაც ზელენსკი, რომელიც ინგლისურადაც კი ვერ ლაპარაკობს ნორმალურად და უკრაინულად ვერ ლაპარაკობს. და უკრაინულადაც მე მგონი. უკრაინულადაც ვერ ლაპარაკობს. ეხლა სიმართლე გითხრათ, თქვენ თვითონ წარმოგიდგენიათ, და რომელსაც რუს ოლიგარქებთან ერთად რაღაც კიდე რაღაც სასახლე აქვს გაშენებული, ხო? ჩემთვის მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ დიდი პრობლემა იქნება. უკრაინას დღეს შეიძლება სტაბილური განვითარება. მე პირდაპირ გეტყვით, რომ მე თვითონ ძალიან ხშირად ვაკრიტიკებ ხოლმე პოროშენკოს ხელისუფლებას, თუნდაც ანტიკორუფციული მიმართულებით, იმიტომ რომ ეს არის ჩემი ფუნქცია ამ ქვეყანაში, ჩემი აზრით ობიექტური ვიყო, მაგრამ დღეს ობიექტურობა მოითხოვს ითქვას, რომ მნიშვნელოვანია, რომ უკრაინამ გააგრძელოს დასავლური ინტეგრაციის კურსი და მნიშვნელოვანია არა მარტო უკრაინისთვის, არამედ საქართველოსთვის, იმიტომ რომ უკრაინა საქართველოს სტრატეგიული პარტნიორი არის და უნდა იყოს აუცილებლად მომავალში. სხვა განსხვავებული არ გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენი ტერიტორიები ოკუპირებულია და საერთო მტერი ყავს პუტინის სახით პერსონალურად. დღეს სხვათაშორის მთელი ცივილიზებული სამყარო არის ესე მოპყრობილი უკრაინისკენ, იმიტომ რომ წინააღმდეგობის, რუსეთის წინააღმდეგობის ხაზი არის პოროშენკო, პუტინთან წინააღმდეგობის ხაზი არის პოროშენკო და უკრაინა, რომელმაც შეძლო ძალიან მძლავრი ჯარის ჩამოყალიბება, მაგალითად შეერაღებული ძალების ჩამოყალიბება ძალიან მოკლე ვადებში და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ასე რომ მე როგორც ასე გასაგებია, მოკლედ თქვენ ასეც არის სხვათაშორის ექსპერტებიც მის ძლიერ მხარეებში ამას ასახელებენ. მოკლედ თქვენ ხართ პოროშენკოს მოკავშირე, მანდ მიუხედავად იმისა, რომ კიდევ ერთხელ ვიტყვი, პოროშენკოს პუტინის მოკავშირეს უწოდებდა სააკაშვილი მის წინააღმდეგ ბრძოლაში. ეს მისი პოლიტიკური პოლიტიკური პროცესია, დიანა, გვესმის, რომ ყოველას თავისი რაღაც გამონათქვამი შეიძლება ჰქონდეს, მაგრამ თანამედროვე სამყარო ხედავს, რომ პოროშენკო და პუტინი ეს არის ორი აბსოლუტურად საწინააღმდეგო ბანაკი და ფაქტობრივად ბრძოლის ველი აი აქ გადის და ძალიან მაგარი მაგალითი შემთხვევაში გეთანხმებით. მაგალითად საქართველოსთვის, რომ მთელი ცივილიზებული სამყარო თავისი სანქციებით დგას უკრაინის გვერდით. არა პოროშენკოს, არა რომელიმე ადამიანს, არამედ უკრაინის გვერდით დგას, თუმცა ამაში მნიშვნელოვანი წვლილი არის უკრაინული დიპლომატიის მუშაობის, უნდა აღიაროთ. განსხვავებით საქართველოსა, რომელიც გამქრალი არის, იგივე ბრუსელში რომ ვიყავით ჩასული, საქართველოს რომ კითხულობ, თითქოს დაავიწყდა ყველას, რომ ესეთ ქვეყანა არსებობს. ეს არის მართლაც კატასტროფა და ძალიან მოკლედ. იქ ეხლა განგზობითი ომია, ცოცხალი ომია, ამიტომ სხვა ტიპის ინტერესი არსებობს. ჩვენ აქ სხვა ტიპის გამოწვევები გვაქვს, გასაგებია, ოკუპაციაც ეს ომის ნაწილია, მაგრამ გულისხმობ არა ცოცხალ პროცესს, თუ შეიძლება ეს სიტყვა ომთან დაკავშირებით გამოიყენო. ცოცხალი პროცესია საქართველოში, როცა მცოცავი ოკუპაცია მიდის, როცა საოკუპაციო ხასთან ხალხს გიხოცავენ და ამაზე ვერაფერს ვერ აკეთებ. აბსოლუტურად ცოცხალი პროცესია, დამერწმუნდეთ დიანა, და თუ გონიათ, რომ აი ახლა უფრო ესკალირებული არის საომარი მოქმედებები, ну შედარებით შეიძლება ესკალირებულია, მაგრამ შედარებით საქართველოსთან, მაგრამ ფაქტობრივად ერთი და იგივე სტატუს ქვია, აქაც არის საოკუპაციო ხაზი, სადაც არის ესე თქვა ეგრეთ წოდებული grey zone, ანუ სერი ზონა, რომელსაც ქვია, და ასე შემდეგ. ასე რომ ძალიან დიდ განსხვავებულ სიტუაციაში არა ვარ დიანა, ჩემი აზრით, პირიქით ძალიან მსგავ სიტუაციაში ვარ, როცა ადამიანებს მიყვარს საოკუპაციო სასწავლა. გიორგი, მე ვფიქრობ, რომ თქვენ ორშაბათს ისევ დაგიბრუნდებით კიევი, იქნება ორშაბათის თავარი თემა, ბუნებრივია. დიდი მადლობა იმისთვის, რომ ჩვენ შეკითხვებს პასუხობდით კიევიდან. მე მაყურებელს ვეტყვი, რომ კიევში ტევე პირველის გადამღები ჯგუფი მუშაობს და უფრო მეც უკრაინული არჩევნების შესახებ ახალი ამბებიდან გაიგებთ, რომელიც ძალიან მალე დაიწყება ეთუნაიც კირველთან ერთად. მე კი თანაწამყვანებთან ერთად, არხის წამყვან ჟურნალისტებთან ერთად საღამოს პროექტში პირველებში ვიქნები დღეს 8 საათზე. ნახვამდის 8-მდე. We'll be right back.